Imunis Huawei, Soplio Sahali virusul e mucrebat, scheleba, gamona care i-a sahsrebisat de taoist cheiului, asta i-a dat de simptome. Sakartveloshi, Imunis Huawei, s-a certificat că ger argamolen, lotun sau virusit, asam de pacienti cu da impicidam Soplio Suhadas Kokoranaci. U cot snobili arom dava de basagma od hangzului sa incubație o perioadă a seteps. Mai imunis cuavilis cartela bicișeșat zlu sărptris camajând de sisteme șeșe ba misiom epsirabs. Odată să medicină de atese bula basuca gada examna instrucția turogor unda miit anonetui. Axal virus se darasta unda găket test diferențiuli diagnoze. Tavari miti tebarom gazli erdes metal ureo bagamo nagrit mim dinare dava de bbze. Sakartveloshi mai imunis cuavilis artserti șem trova gerar gamolenila. Tumca virusit asam de pacienti u gada impicirda soplios schodas khakwe ganashi. Zat opnis regimul unda ihos, panic izdres arabitari sapudzoli araris, mieca xels instrucția, da examna circulari, rom, rogor unda mivitanut echui am tipis dava depase. Da rastan unda gaketetes diferențialuri diagnoze. Ziritadat esketeva. Ჩუტყვავილასთან ასევე შეიძლება იყოს რიგი ალერგიული გამონაყრები სხვადასხვა პროდუქტებზე. Ცხელება, შემცივნება, სახსრების და თავის ტკივილი, გამონაყარი. Ამ სიმპტომებთან შესაძლოა მაიმუნის ყვავილის დიაგნოზამდე მიგვიყვანოს. Ახალ ინფექციას დასაწყისში გრიპის მსგავსი გამოვლინებები ახასიათებს, თუმცა მთავარი სიგნალი კვანძოვანი და ბუშტუკოვანი გამონაყარია, რომელიც პაციენტს ინფიცირებიდან სამ დღეში უჩნდება. მაიმუნის ყვავილით დაავადებული ადამიანი 6-დან 21 დღემდე იზოლაციას ექვემდებარება. Რისკის ჯგუფებს წარმოადგენს ის ადამიანები, ვისაც ინფიცირებულ ცხოველებთან აქვს შეხება, ის ადამიანები, ვისაც ინფიცირებულ, ამ დაავადებით ინფიცირებულ ადამიანთან აქვს ან მის ნივთებთან შეხება. Საბედნიეროდ დღეს აღწერილი ეს გავრცელებული შემთხვევები არის შედარებით ნაკლებად ანუ რთული ფორმებით გამოირჩევა. Ლეტალობის შემთხვევა ასამდე შემთხვევაა მსოფლიოში დადასტურებული და არცერთი არ ყოფილა საბედნიეროდ. Ანუ ეს ნიშნავს, რომ დაავადება ძალიან მძიმედ არ მიდინავს. Მაიმუნის ყვავილი ადამიანიდან ადამიანზე შედარებით რთულად გადადის, თუმცა ინფექცია ახლო ფიზიკური კონტაქტით ვრცელდება. Ვირუსი ადამიანის სხეულში დაზიანებული კანიდან რესპირატორული ტრაქტით თვალის ცხვირისან პირის გავლით ხდება. Სპეციალისტები გვეუბნებიან, რომ იმ შემთხვევაში თუ ვირუსი მასშტაბურ სახეს მიიღებს, შესაძლოა მის წინააღმდეგ ადამიანის ყვავილის ვაქცინა გამოიყენონ, რომელიც წინასწარი ინფორმაციით მაიმუნის ყვავილის მიმართაც ეფექტიანია. ცხოველებთან ან ჩამოყვანილ ცხოველებთან კონტაქტი ძირითადად ეს იყო წყარო ამ ინფექციის გადაცემის. Წელს სუსტად პრობლემა არის ის, რომ უმრავლეს შემთხვევაში ასეთი კონტაქტი არ ფიქსირდება. Ადამიანიდან ადამიანზე ეს ვირუსი გადაეცემა ძალიან ახლო კონტაქტით, როდესაც ხდება ზუსტად დაინფიცირებულ ზედაპირზე პირდაპირი კონტაქტი, სადაც არის ეს გამონაყარი, ან რესპირატორული გზითაც გადადის. Პირველადი კვლევები ადასტურებს, რომ მაიმუნის ყვავილს დაავადების მძიმე მიმდინარეობა არ ახასიათებს. Სპეციალისტების ვარაუდზე დაყრდნობით ინფექცია მასშტაბურ სახეს არ მიიღებს. Შესაბამისად, მსოფლიოს არც ახალ პანდემიასთან გამკლავება მოუწევს.